ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Farm. პირველი და ერთადერთი კონკურენტი, რასაც სულ ამბობ ხოლმე, საკუთარი თავის ვარ მე, იმიტომ რომ სულ მინდა რომ მაქსიმალურად, რასაც დღეს ვაკეთებ, კიდე უფრო მეტი და მეტი გავაკეთო. ეს არის მხოლოდ ის, რომ ბიზნესი ყოფილიყო ჩემი, იმიტომ რომ მე თვითონ გახლა ვარ შეფი. შეფიც თვითონ ნიშნავს შეფისგან და შესაბამისად ჩვენი დესერტები რაც არის, უშუალოდ ჩემი ექსკლუზიური ხაზია გვაქვს, ცნობილი დესერტები, ასორტიმენტები ევროპული ხაზიდან, მაგრამ კომბინაციები ძირითადად რაც გახლავთ, ჩემი კომბინაციები არის. თავარი არის, რომ ჩვენმა მომხმარებელმა გაიგოს, რას ვთავაზობთ და ეს იყოს მისთვის მისაღები გემო და მე აბსოლუტურად ხარისხი, იმდენად მაღალი ხარისხი გვაქვს, რომ გარანტირებული არის ხოლმე, რომ ნამდვილად ძირითად შემთხვევაში მოსწონთ. დუშეფი არის ადგილი, რომელიც ერთადერთი არა ნამდვილად, მაგრამ ერთ-ერთი პირველთაგან იყო, ვინც ასე რომ თქვა და აი იმ ერთგვაროვანი ასორტიმენტის ფონზე ქალაქში გარისკა და გააკეთა მსგავსი ბიზნესი. შესაძლოა მოთხოვნა იყოს ისევ და ისევ სხვა სტილის და სტანდარტის ტესტებზე, მაგრამ არასოდეს ვთანხმდები, იმიტომ რომ ფიქრობ პირიქით, რაც უფრო ახალი და მეტი გვექნება და საინტერესო, არაუშავს ეს ყველაფერი დროს მოითხოვს, იმიტომ რომ ადამიანებს უნდათ რომ შეეჩვიონ ამ ასორტიმენტებს, მაგრამ მე მირჩევნია რომ დავნერგო, რაც იქნება თანამედროვე ახალი სტანდარტები და ამაზე კიდევ ძალიან ბევრს მუშაობ და ვიმუშავებ. სამ სფეროში დავიწყე მოღვაწეობა, თავიდანვე მქონდა განცდა, რომ რაღაც მეტი და მეტი მესწავლა, იმიტომ რომ არ იყო საკმარისი საბაზო ცოდნა, რაც მივიღე. შესაბამისად, სულ მქონდა იმის სურვილი, რომ მაქსიმალურად რაც მეტი ინფორმაცია, თეორიული ინფორმაცია მივიღე პრაქტიკასთან ერთად, რომ ეს სხვებისთვისაც გადამეცა. სწორედ სკოლის გახსნის მიზეზი იყო ეს და ასევე საჭიროება. ის რომ კონდიტერებმა, რომელიც პირობითად აი ამ სფეროში მოღვაწეობენ, არიან ძირითადად თვითნასწავლი კონდიტერები ან დამწყები კონდიტერები და შესაძლოა დესერტის მომზადება იცოდნენ, მაგრამ არ ქონდათ თეორიული ინფორმაცია ტექნოლოგიებთან დაკავშირები და ასე შემდეგ და ამის პროფესიული, ასე რომ ვთქვათ, განათლების მიღების აუცილებლობას ვხედავდი და მინდა გითხრათ, რომ იმდენა დიდი მოთხოვნა არის, სამი წელია უკვე რაც ამ პროგრამას ვახორციელებ. ჩვენ გვაქვს ერთთვიანი ინტენსიური პროგრამები და ინტენსიური პროგრამის დადებითი მხარეა ზოგადად, რომ არ არის დიდ დროში გაწერილი ეს ყველაფერი, მოკლე დროში ხდება შესწავლა, უფრო მობილიზებულნი არიან იმ ერთი თვის განმავლობაში და საკმაოდ ბევრ რეცეპტს გადიან. ვა მოსწავლეზე არის თითო ჯგუფი, იმიტომ რომ ვთვლი, რომ 8 ადამიანი ეს ის რაოდენობა, როცა ინდივიდუალურად მიდგომის შესაძლებლობა მომეცემა მათთან მუშაობის პროცესში. სამ წელს განმავლობაში არც ერთი თვე არ გქონია ისე, რომ ჯგუფი არ შემდგარიყოს. ყოველთვიურად ყავ ჯგუფები, პირიქით დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე წინასწარაც ხდება საკმაოდ დიდი ხნით ადრე ჩაწერა. მით უფრო როცა ჩვენ გვაქვს, ჩვენ გავცევთ სახელმწიფო სერტიფიკატს და აქ პატარა შეფასებებიც ხდება. ამ ეტაპზე დუშეფის ორი ფილიალი გვაქვს, უახლოეს მომავალში გეგმება მესამე ფილიალის გახსნა. ჯერჯერობით საქართველოს ტერიტორიაზე და საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ხოლო ქართული სპონსორია ფარმაცევტული კომპანია GM Pharma.